მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, საკონსტიტუციო რეფორმა იყო ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი, პრინციპში უმთავრესი საკითხი საპარლამენტო დღის წესრიგში. ამ რეფორმას დაეთმო მთელი ერთი წელიწადი ჩვენი საპარლამენტო მუშაობის და საბოლოოდ თამამად შეიძლება ითქვას, რომ პარლამენტმა მიაღწია იმ შედეგს, იმ მიზანს, რომელიც იმ თავითვე იყო დასახული. ამ რეფორმის უმთავრესი მიზანი იყო კონსტიტუციის ფუნდამენტური პრინციპების გამტკიცება, როგორც მოგეხსენება ჩვენი კონსტიტუცია ეფუძნება რამდენიმე ძირითად პრინციპს. ეს არის, რა თქმა უნდა, დემოკრატიის პრინციპი, სოციალური სახელმწიფოს პრინციპი, ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი, რომლის ერთ-ერთი უმთავრესი ელემენტი გახლავთ ბუნებრივი ადამიანის უფლებების განუხრელი დაცვა. ეს ფუნდამენტური პრინციპები არის კაფიო დასახული საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციის პირველ თავში და ასევე კაფიო არის მოწესრიგებული კონსტიტუციის მეორე თავი, რომელიც არის დაკავშირებული ადამიანის ძირითად უფლებებთან და თავისუფლებებთან. ნებისმიერი კონსტიტუცია, როგორც ერთი ცნობილი მეცნიერი ამბობდა, არის შიშების პროდუქტი, კარგ შემთხვევაში არის შიშების პროდუქტი. ნებისმიერი კარგი კონსტიტუცია ეფუძნება იმ შიშებს, რომელიც დაკავშირებულია შესაბამისი სახელმწიფოს თუ საზოგადოების რთულ წარსულთან. კონსტიტუცია კარგ შემთხვევაში ისახავს მიზნად იმ ნეგატიური პროცესების თავიდან არიდებას, რომელიც შესაბამისი ქვეყნის თუ საზოგადოების წარსულთან იყო დაკავშირებული. ჩვენ დაგვიგროვდა საკმაოდ დიდი გამოცდილება 90-იანი წლების დასაწყისიდან, როგორც მოგეხსენებათ, 90-იანი წლების დასაწყისიდან ჩვენი სახელმწიფოს უმთავრესი პრობლემა გახლდათ ძალაუფლების კონსოლიდაცია, ავტოკრატია, რომელიც სხვადასხვა ფორმით იყო ჩამოყალიბებული ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა, ავტოკრატია შედეგად იძლეოდა პირველ რიგში ადამიანის უფლებების ხელყოფას და განსაკუთრებით ჩვენ ეს გამოვცადეთ 9 წლის განმავლობაში 2012 წლამდე პერიოდში. ის პერიოდი იყო მძიმე, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნისთვის და ყველაზე დიდი სიმძიმე დაკავშირებული იყო, რა თქმა უნდა, ადამიანის ღირსების ტოტალურ ხელყოფასთან, ადამიანის უფლებების სისტემურ ხელყოფასთან. კონსტიტუცია, რომელიც შემოშავებული იქნა, ახალი რედაქცია, რომელიც შემოშავდა საქართველოს პარლამენტის მიერ, საკონსტიტუციო კომისიის მიერ, მიზნად ისახავდა სწორედ ასეთი რისკების, საფრთხეების პრევენციას და კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ეს მიზნები არის სათანადოდ მიღწეული. კონსტიტუციის ახალი რედაქციის მეორე თავი იწყება ნორმით, რომელიც უკავშირდება ადამიანის ღირსების ხელშეუვალობას. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი კონცეპტუალური პროგრამული განაცხადი, რომელიც აისახა კონსტიტუციის ახალი რედაქციის მეორე თავში, არარაიმე სხვა ნორმით, არამედ სწორედ ადამიანის ღირსების ხელშეუვალობის განმტკიცებელი ნორმით იწყება კონსტიტუციის ახალი რედაქციის მეორე თავი. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი მიღწევა, მე ვიტყოდი, კონსტიტუციის ახალი რედაქციის. ძალიან დიდი ყურადღება დაეთმო საკონსტიტუციო რეფორმაზე მუშაობის პროცესში თითოეულ ნორმას, რომელიც არის ასახული კონსტიტუციის მეორე თავში. კონსტიტუციაში გაჩნდა ახალი ძირითადი უფლებები, რა თქმა უნდა, ამ უფლებების დიდი ნაწილი არაპირდაპირი ფორმით მანამდეც იყო ბუნებრივია გარანტირებული ჩვენი სამართლებრივი სისტემით, თუმცა ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი იყო ამ ძირითადი უფლებების კაფიოდ გაწერა კონსტიტუციის მეორე თავში და ეს მიზანი იქნა სათანადოდ მიღწეული. ეს არის მაგალითად ფიზიკური ხელშეუხებლობის ძირითადი უფლება, რომელიც მანამდე არ იყო მოხსენებული საქართველოს კონსტიტუციაში. მკაფიოდ ჩანაწერი გაჩნდა გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო შესაძლებელი შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებისა და ინტერესების რეალიზებას, გაჩნდა ცალკე ჩანაწერი პირადი და უჯახური ცხოვრების ხელშეუხებლობის თაობაზე, ინტერნეტის თავისუფლება საზოგადოებრივი მაუწყებლის და არეგულირებელი კომისიის საქმიანობის გარანტიები, ესეც არის ნოვაცია საქართველოს კონსტიტუციის ახალ რედაქციაში. გაჩნდა ადამიანის ძირითადი უფლება სამართლიან ადმინისტრაციულ წარმოებაზე, რაც არის უდაოდ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიღწევა კონსტიტუციის ახალ რედაქციაში. ამით ნამდვილად არის გამორჩეული ჩვენი კონსტიტუცია, თუნდაც ძალიან ბევრი განვითარებული ქვეყნის კონსტიტუციისგან. ასევე აკადემიური თავისუფლება, საუნივერსიტეტო ავტონომია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უფლება, რომელიც ხაზგასმით გაიწერა კონსტიტუციის ახალ რედაქციაში. ადვოკატთა თვითორგანიზების უფლება, ეს ახალი უფლება, რომელიც გაიწერა ხაზგასმით ჩვენი კონსტიტუციის ახალ რედაქციაში. ასევე დაეთმო სპეციალური ნორმა საერთაშორისო სამართლის პრინციპებისა და ნორმების წინააღმდეგ პირის საქართველოდან გაძევების ან ექსტრადიციის აქცელას. ეს არის ახალი რეგულაციები, რომლებიც კაფიოდ ადგენს ძალიან მაღალი სტანდარტით ახალ ძირითად უფლებებს ჩვენს კონსტიტუციაში. ასევე მთელ რიგ შემთხვევაში უფრო
მაღალი სტანდარდით არის უზრუნველყოფილი ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვა, ეს ეხება იგივე თანასწორობის უფლებას, უკვე ვისაუბრე გენდერულ თანასწორობაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე, ასევე უშუალოდ თანასწორობის ძირითადი უფლების განმტკიცებელი ძირითადი ჩანაწერი დაიხვეწა, განივრცო, უფრო სწორად განუსაზღვრელი ფორმით ჩამოყალიბდა იმ კრიტერიუმების ჩამონათვალი, რომელთა მიხედვითაც აკრძალულია ადამიანის дискриминация, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება კონსტიტუციის ახალ რედაქციაში. ასევე გაუმჯობესდა დაცვის სტანდარტები პირადი სივრცისა და კომუნიკაციის ხელშეუხებლობის ძირითადი უფლებისათვის, გაუმჯობესდა ჩანაწერები, რომელიც უკავშირდება საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. ასევე იგივე ეხება გაერთიანების თავისუფლებას, საარჩევნო უფლებას, სადაც უკვე კაფეოდ განისაზღვრა კონსტიტუციის დონეზე საარჩევნო ცენზები, საარჩევნო ცენზები აღარ ექვემდებარება დაგონგრედებას კანონმდებლობის, ჩვეულებრივი კანონმდებლობის დონეზე, რაც უფრო მაღალი სტანდარტით იცავს ბუნებრივია ადამიანის საარჩევნო უფლებას. გაჩნდა ასევე მნიშვნელოვანი ახალი ჩანაწერები შრომის თავისუფლების და შრომის უსაფრთხოების შესახებ, აქაც არის გაუმჯობესებული დაცვის სტანდარტი კონსტიტუციის დონეზე, რაც შემდგომ უკვე აისახა და შემდგომშიც აისახება მიმდინარე კანონმდებლობაში ჯანდაცვის უფლების თაობაზე გვაქვს ახალი ჩანაწერი, აქაც უფრო მაღალი სტანდარტი ამ უფლების დაცვის ეკოლოგიურ უფლებებთან დაკავშირებით გაჩნდა ახალი ჩანაწერები, მაღალი სტანდარტით არის დაცული ამ შემთხვევაში ეს ძირითადი უფლება და გვაქვს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ჩანაწერები საპროცესო უფლებებთან დაკავშირებით. ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ ცვლილებებისა, რომლებიც აუმჯობესებს ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტებს კონსტიტუციის დონეზე ახალი რედაქციის მიხედვით. ასევე ცვლილებები შეეხო შედარებით ზოგადი დატვირთვის მქონე ნორმებს. შეგახსენებთ, რომ გაჩნდა ჩანაწერი თანაზომიერების პრინციპის შესახებ, რა თქმა უნდა, ქართული სამართლის თეორიაში თანდათანობით ვითარდებოდა ეს პრინციპი, თუმცა ჩვენ არ ქონდა კაფიო ჩანაწერი თანაზომიერების პრინციპის თაობაზე კონსტიტუციის დონეზე და ეს ცვლილება შეეხო კონსტიტუციის ახალ რედაქციას. ასე მნიშვნელოვანი ცვლილებები შეეხო ადამიანის უფლებების დაცვის ინსტიტუციურ გარანტიებს, პირველ რიგში შევეხები სახალხო დამცველს იმისათვის, რომ გაუმჯობესებულიყო სახალხო დამცველის დამოუკიდებლობის გარანტიები სამოქალაქო სექტორის ინიციატივის საფუძველზე, შეიცვალა უფლებამოსილების სვადა, გაიზარდა უფლებამოსილების სვადა, შეიცვალა სახალხო დამცველის არჩევის წესი, როგორც მოგეხსენებათ, კვალიფიციური უმრავლესობით, 3/5 უმრავლესობით აირჩევა სახალხო დამცველი თანამდებობაზე. ასევე გაიწერა ნორმა ზედიზედ ორჯერ ერთეგივე თანამდებობაზე არჩევის დაუშვებლობის თაობაზე, დაემატა ჩანაწერი სახალხო დამცველის იმუნიტეტის შესახებ კონსტიტუციას და ასევე შეიცვალა ჩანაწერი უფლებამოსილების თაობაზე, რომელიც ახლა უკვე იძლევა სახალხო დამცველის კანონის დონეზე, სახალხო დამცველის უფლებამოსილების კანონის დონეზე გაფართოების შესაძლებლობას. ეს არის ნორმები, რომლებიც უკავშირდება მუხ სახალხო დამცველის თაობაზე და ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს გაუმჯობესება. მე მინდა აღვნიშნო, რომ ქონდა მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, რაც შეეხება ადამიანის უფლების თავს, აქ ჩვენი ამერიკელი პარტნიორების ხარდაჭერით იყო საერთაშორისო მაღალი დონის ექსპერტი ჩართული ამ თავის დამუშავების პროცესში. ასევე ძალიან დიდი დახმარება გაგვიწიეს ჩვენმა გერმანელმა მეგობრებმა, გერმანელი პროფესორები იყვნენ ჩართული მეორე თავის დამუშავებაში და მათი როლი იყო განუზომელი საბოლოოდ დახვეწილი რედაქციის შემოშავებაში. კიდევ ერთხელ მათ მინდა მადლობა გადაუხადო, ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ვენეციის კომისიას, ჩვენ ძალიან მჭიდრო თანაშრომლობდით ვენეციის კომისიას და საბოლოო ჯამში მხედველობაში იქნა მიღებული ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ვენეციის კომისიამ მოგცა ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. არც ერთი ისეთი ნორმა არ არის გაწერილი, როგორც ზოგადად ახალ რედაქციაში, ასევე კონსტიტუციის მეორე თავში, რომელიც შეფასდა თავის შინაარსით არაკონსტიტუციურად, რომელიც შეიძლება და შეფასებულიყო თავის შინაარსით არაკონსტიტუციურად ვენეციის კომისიის მიერ, რაც არის უდავო ძალიან მაღალი შეფასება. ასევე ცვლილებები შეეხო სასამართლო ხელისუფლებას, პროკურატურას, რასაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ბუნებრივი ადამიანის უფლებების განუხრელი დაცვის უზრუნველყოფისათვის და დღეს უკვე არაერთგზის ვისაუბრებთ იმაზე, რომ პარლამენტს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში. როგორც მოგეხსენებათ, კონსტიტუციის ახალი რედაქცია აძლიერებს პარლამენტს, როგორც ინსტიტუტს, ძლიერდება მისი საზედამხედველო ფუნქციები და შესაბამისი საკონსტიტუციო ცვლილებებიდან გამომდინარე ასევე გადამუშავდა პარლამენტის რეგლამენტი და გარდა იმ ცვლილებებისა, რომლებიც გამომდინარეობდა კონსტიტუციის ტექსტიდან, დაემატა რეგლამენტს ახალი ინსტრუმენტებიც,
რომლებიც აძლიერებს პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციებს და ეს რეფორმას, რეგლამენტის რეფორმა შეასრულებს ძალიან მნიშვნელოვან როლს ზოგადად პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციის გაძლიერების თვალსაზრისით და ასევე კონკრეტულად ადამიანის უფლებების სფეროში ჩვენი საზედამხედველო ფუნქციის უკეთ შესრულების თვალსაზრისით და ქალბატონ თამარ ჩუგოშვილს ამისათვის მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. ქალბატონი თამარი, როგორც ვიცით, ხელმძღვანელობდა რეგლამენტის რეფორმის გარშემო სამუშაო პროცესს. მთლიანობაში კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ კონსტიტუციური ჩარჩო იძლევა საქართველოში ადამიანის უფლებების განუხრელი დაცვის შესაძლებლობას, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი, საჭიროა შემდგომი მუშაობა იმისათვის, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს მოქმედი კანონმდებლობა, უნდა დაიხვეწოს პრაქტიკა და ამისათვის კიდევ ერთხელ უნდა გამოხატოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი მსათყოფნა, რომ ვითანამშრომლებთ შესაბამის ინსტიტუტებთან, როგორც საჯარო ინსტიტუტებთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოებასთან, ვითანამშრომლებთ სახალხო დამცველთან. პარლამენტის როლი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს როლი და ფუნქცია მაქსიმალურად პირნათლად შევასრულოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.